კვირას საღამოს ცრასაცე ჩემი ციგნი ბრუნდება დღეიდან 15 საუკეთესო ციგნი გადამწყვეტ ბრძოლას იწყებს პირველობისათვის ლევან ბერძენიშვილი თომას მანი გახდა უფრო მეტი ვიდრე იყო თემურ ჩხეიძე რამ დააწერინა ასეთი დაუნდობელი ნაწარმოები დანიკუშა ანთაძე ჩვენ ვიცით რა გინდათ თქვენ 99 ფრანკი ფრედერიკ ბეგბედერი თავის საყვარელ ციგნებს წარმოგიდგენენ ისინი გადგვიცოცხლებენ განგვაცდევინებენ და გვამოგზაურობენ ნაცნობ თუ ჯერ კიდევ უცნობ ლიტერატურულ სამყაროში წაიკითხეთ მათთან ერთად და იფიქრეთ თქვენს ლიტერატურულ არჩევანზე უგულ შემატკივრეთ თქვენ საყვარელ ნაწარმოებებს და აირჩიეთ 15-დან 1 ყოველ კვირას საღამოს 9:00-ზე პირველზე ლიტერატურის დღეა